მოგესალმებით ჩემო მაყურებლებო. მთვარე დედამიწის ერთადერთი ბუნებრივი თანამგზავრია და მზის სისტემის ერთ-ერთი უდიდესი ბუნებრივი თანამგზავრი. მთვარის საშუალო სიშორე დედამიწიდან 380,399 კილომეტრია. პერიგიუმში მანძილი 363,104 კილომეტრია და აპოგეუმში 405,696 კილომეტრი. დიამეტრი 3,476 კილომეტრს შეადგენს. მთვარე ბნელი და ცივი, ბრმა, ციური სხეულია, რომელიც მზისგან არეკლილი სინათლით ანათებს. იგი მზიდან გამოსხივებული სინათლის მხოლოდ 7%-ს ირეკლავს. ახლა კი ვისაუბრებ თემაზე, რა მოხდება თუ დედამიწა დაკარგავს მთვარეს. ხშირად გვსმენია, რომ აქაური სიცოცხლე თავის არსებობას პლანეტის ბუნებრივ თანამგზავრს უნდა უმადლოდეს, რომლის გრავიტაცია ჩვენი ბრუნვის ღერძს აკავებს. ეს უკანასკნელი კი სტაბილურ კლიმატს გვინარჩუნებს. თუ დედამიწა მთვარეს დაკარგავს, ყველაფერი აირევა და სიცოცხლეც გაქრება. თუმცა თუ ასტრონავტ ჯეკ ლისაურს დაუჯერებთ, ეს ასე არ უნდა იყოს. მეცნიერთა გამოთვლებით, მთვარის შორეთში წასვლის მერე კარგი არაფერი მოხდება. მისი გრავიტაციული ზემოქმედების გარეშე დედამიწის ბრუნვის ღერძის დახრილობა არა 22-დან 24,6 გრადუსის ფარგლებში შეიცვლება, არამედ 0-დან 85 გრადუსამდე. გამოდის, რომ დროდადრო ჩვენი პლანეტა გვერდზე წამოწვება. თუ ეს მოხდა, თვითონაც ხვდებით, პოლარული დღე და პოლარული ღამე ნორმა არა მარტო პოლუსებისთვის იქნება, არამედ ყველა რეგიონებისთვისაც, რასაც კლიმატის უსათუთო ცვლილება მოყვება. ღერძის 0%-ით გადახრა ჩრდილოეთ რეგიონებს სივრცის გამო სიცოცხლისათვის უვარგისად აქცევს, ხოლო ეკვატორი მუდმივად გადახურებული და ასევე უსიცოცხლო გახდება. რამდენად შეესაბამება ასეთნაირი დახატული სურათი სინამდვილეს? ასტრონავტმა ჯეკ ლისაუერმა NASA-ს კვლევით ცენტრიდან ეიმსში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომელმაც თავის დონეზე უნარის ორი თანამგზავრიც აღმოაჩინა, ამ ჰიპოთეზური კატასტროფის საკუთარი მოდელის შექმნა გადაწყვიტა. ამ მოდელში დედამიწის არსებობა თავისი თანამგზავრის გარეშე 4 მილიარდ წელზეა გათვლილი. ანუ იმდენი ხანი, რამდენი ხანიც დედამიწაზე სიცოცხლე არსებობს. მოდელში არანაირი კატასტროფული სცენარი არ განვითარებულა. 4 მილიარდი წლის განმავლობაში დედამიწის ღერძის დახრილობას 40 გრადუსს არ გადაუჭარბებია და არც 10 გრადუსზე ქვემოთ დასულა. მთვარის გარეშე დედამიწის კლიმატის ვარირება გავრცელებით ძლიერი იქნებოდა, ვიდრე ახლა. თუმცა არც ისეთი კატასტროფული, როგორსაც წინა მოდელები წინასწარმეტყველებდნენ. გეოლოგიური თვალსაზრისით ასეთ მოკლე პერიოდს, თუ იმ დრო დავიღებთ, რომელიც რთული ფორმების სიცოცხლის ჩასახვისთვის არის საჭირო, ღერძის გადახრები ორივე მხარეს მხოლოდ 10 გრადუსით თუ შეიცვლებოდა, რაც პრიმიტიული ორგანიზმების არსებობისთვის მიუღებელ მკვეთრ კლიმატურ ცვლილებებს ვერ გამოიწვევს. განმარტავს ჯეკ ლისაუერი. აღსანიშნავია, დასძენს ლისაუერი, რეტროგრადულდაც იბრუნებდა. ანუ მზე რომ დასავლეთიდან ამოდიოდეს, როგორც ვენერაზე, რაც ზოგიერთ კლდოვან ეგზოპლანეტებზე შეიძლება ხდებოდეს. ღერძის დახრილობის რყევები კიდევ უფრო მცირე იქნებოდა. ლისაუერის აზრით, დედამიწის ტიპის ეგზოპლანეტები, რომელთაც თანამგზავრი არ გააჩნიათ, მაშინვე უსიცოცხლოების სიაში არ უნდა შევიყვანოთ. განსაკუთრებით მაშინ, თუ ისინი რეტროგრადულად ბრუნავენ. კლიმატის დიდპერიოდიანი რყევები მართლაც მოხდებოდა მთვარის არარსებობის დროს, თუმცა ვერანაირად ვერ უწოდებთ კატასტროფულს. ისიც არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ღერძის დიდი დახრილობა გამაცივებელი ეფექტთან ერთად გამოიწვევს ალბედოს, ანუ მზის სხივების არეკლის გაზრდას. ზრდის გამო გაუნათებელ ნახევარსფეროში, რაც პოლარული ღამის პერიოდში ყინულების რაოდენობის ზრდას უზრუნველყოფს. პლანეტის მიერ მზიური სითბოს შთანთქმის ეფექტურობას გაზრდიდა. ამან კი გამათბობელი ეფექტი უნდა მოგვცეს. თუ მოდელებს დაუჯერებთ, როგორც ჩანს, მთვარის დაკარგვა პრინციპში კატასტროფულ შედეგს არ მოგვიტანს. რა თქმა უნდა, კლიმატი შეიცვლება, ოკეანური მოქცევები და მიქცევები გაქრება, ღამეებიც უფრო ბნელი იქნებიან, ვიდრე ახლა. მთლიანობაში სიტუაცია ძლიერად არ შეიცვლება, რაც იმაზე მეტყველებს, რომ დედამიწისეულ სიცოცხლეზე ძლიერ ზეგავლენას მთვარის არარსებობაც კი ვერ მოახდენს. ამით კი ჩვენი ვიდეო დასასრულს მივახლოვდა. გამოიწერეთ კანალი და დაელოდეთ საინტერესო ვიდეოებს.